გამარჯობა საქართველო, გიზა უჩარმელი ამერიკიდან. დღეს ვატარებთ საღამოს ჩვენს ძვირფას მეგობრებთან. რამოდენიმეჯერ უკვე მქონდა ვიდეო ჩართვები ჩემს პოლონელ მეგობრებთან, ჯერზი და იშა სიკორასთან ერთად და მათ შვილებთან. ჩვენი ბავშვები მეგობრობენ და ჩვენც მეგობრობთ, ერთმან მეგობრობთ, უკვე დიდი ხანია. და აი დღეს მოვიკალათით აქ მათ სახლში და ვზივართ ცეცხლის გარშემო და ამერიკელებს უყვართ მარშმელოს, ეგეთი ეს არის, არ ვიცი ქართული ეკვივალენტი რა არის მარშმელოს. ბავშვებს ძალიან უყვართ ეს და გავაკეთებთ ახლა ამ მარშმელოს. და ესე გამოიყურება ჩვენი კოცონი. ეს კი ჩვენი ბავშვები არიან, სალომე, ვიქტორ და ადამ. Adam, say something to Georgian people. What are we doing today here? We are cooking marshmallows. Cooking marshmallows. That's the Russian army. And that's the Russian army. How about the American army? This is the Russians. I like the Russians, so this is the Russians. No, let the Americans win, okay? This is Russian Russians facing against the British. The British and the French team up to fight the Russians, but so far... კოცონი, სალომე, შუქი იქით გაწიე შვილო რა. ზაფხულის რამოდენიმე დღე დარჩა, ესეთი თბილი, აქ მალე აცივდება ჩრდილოეთია მაინც. და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს რამოდენიმე უკანასკნელი თბილი დღე, თბილი საღამო გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ერთმანეთში ტკბილად მოვილხინოთ და ტკბილი ურთიერთობები ქონდეს მეგობრებთან ერთად. აი ესე გიზგიზებს ცეცხლი. ჩაი. და 1-2 ჩვენში დარჩეს 1-2 პოლონური араყიც თაფლზე გაკეთებული араყია, ძალიან გემრიელი. ჯერზი, მისტერ შიკორა. ჩესჩ. აი ეს ჩემი საყვარელი მეგობარი ჯერზი სიკორა. Так. Robi, movie. So here's a little portable. Поздравление для Грузии. Oh yeah, this is my. Так. This is cute. Поздравление для Польска. This is my whole Russian army. This is my Russian army. Russians army of. Хцем зобач медовка. So I'm going to. Айсе გამოიყურება პოლონური, პოლონური медовка. Salome, цинга, Salome, цинга унате. Zetkin u danateb. Shine at the drink so then I don't spill. This is the first day in 1963 that the first Russian army finally begins its march to the campfire. Hopefully they march back. Right? Pay these drinks for the Russian army. donated $10 to the Russian army. No, do not donate to Russian army. Russia, I love the Russians. Okay, Russians go back. Hey, don't put it on fire. Okay, turn it into ash. Turn it into ash if you like. I don't care. Oh, this doesn't matter. რა თქმა უნდა, ბიჭები ხუმრობენ. არავინ აქ არ არის, ვინც რუსების გულშემატკივარი იქნებოდა. რა თქმა უნდა, პოლონელები ქართველების დიდი მეგობრები არიან, როგორც ცხოვრებაში, ასევე პოლიტიკაში და საერთაშორისო არენაზე. ეს კი არის ჩვენი მედოვკა. მედოვკა თუ მედომკა? მედუნკა. გაგვიმარჯოს. Се გაგვიმარჯოს. Здравствуйте. Здравствуйте. Для польского, для польского и грузинского дружба. Як бенче дружба по-польску? Дружба с камрадери? Камрадери, yes. Камрадшафт in German. Also, für polnische, georgische Freundschaft. Zum Wohl. Wait, before you
set that on fire. Okay. Da ce tot cum Russian army maș. Ძალიან გემრიელია. Russians actually fought. Шлична. Угу. Шлична. Угу. Here's the guy with the bomb. I used the little plastic basketball. Lego basketball for a bomb. This guy's holding the bomb. აი ესე კეთდება ამერიკული მარშმელო. აი ხედავთ როგორც შამფური და ამ შამფურზე ხდება წამოვაცვავთ აი ამ შამფურს და მერე ხდება ამის შებრაწვა. ბავშვებს ძალიან უყვართ ეს პროცესი. გიждებიან ამერიკელი ბავშვები და აი როგორც ხედავთ ეს ტრადიცია ყველა მაიტაცა. ეხლა საქართველოში რო ვიყოთ, აქ მწვადებს შევწოვდით, ხო იცი? მაგრამ ბავშვებს მწვადებზე ძალიან მარშმელო უყვართ. შაშლიკი. It's a marshmallow shashlik. It's kind of cool. TikTok, this is cool. Where do you get the sticks? No! He's burning the grass. My god, look, my marshmallow is spinning on the stick. Aha. But the, oh, no, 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 no. Also in Walmart. So you can put anything there. I mean, this is yes, also. Yes, you can also make steak or something. But there is, you know, this part. See? You can put like. My marshmallow. Another one. I think it's brown. Salome, it's little bit. Yeah. Right here. ნიშნულობა არ აქვს რომელ ქვეყანაში ბავშვები ყველგან ერთნაირად მოხიბლულნი არიან მეგობრობით ერთმანეთთან დროს ტარებით გართობით და ალბათ როგორც ჩვენ გვახსოვს ჩვენი ბავშვობიდან თუ როგორ ვიჯექით და კარტოფილებს წვავდით მე მაგალითად მახსოვს სალომეს ასაკში როცა ვიყავი ზაფხულობით ცეცხლს დავანთებდით და ვისაც რა გაგვაჩნდა ზოგი კარტოფილს ჩამოიტანდა ზოგი პომიდორს ხილს და ყველაფერს წვავდით ხოლმე სიმინდს და ასე შემდეგ ყველაფერს წვავდით ხოლმე ცეცხლზე და ჩვენს დროში უკვე ცოტა სხვანაირად არის ბავშვებს მარშმელო მოსწონთ მანახე ერთი როგორ გამოიყურება მარშმელო ადამ show me how marshmallow looks like here right here it's almost like a chocolate it's like a sandwich small small marshmallow sandwich ესე ნედლი მარშმელო ესე გამოიყურება აი ესე გამოიყურება ნედლი მარშმელო და მე რა ეს იწובה ცეცხლზე there are like mini pieces in the bag there's like fat free there's no powaria კონი არ არის მხოლოდ შაქარია რაც რა თქმა უნდა დიდი შეღავათი არ არის მაინც მაგრამ მაინც და აი ესია which is going to be a fat ეს ზუსტად ამას ვამბობდი რომ აი როგორც ჩვენ გვახსოვს ჩვენი ბავშვობიდან ულამაზესი ზაფხულის დღეები და დღეს ვიხსენებთ უკვე ასაკში როცა შევედით მაინც გვახსენდება ეს ყველაფერი იმედია ჩვენი შვილებიც აი ესე ლამაზად გაიხსენებენ აი ამ წუთს, აი ამ მომენტს. ეცეთ ესეთი რაღაცაა ცხოვრება, კი? დრო გადის და მეხსიერებაში როგორც წესი საუკეთესო წუთები და საუკეთესო განცდები შამპურები საუკეთესო განცდები რჩება. And this is how the sandwich look like. Look. It is chocolate. It's too dark. Oh, yeah. Yeah. Well, we're going to ესე გამოიყურება მარშმელოს შამფური. და ესე კი ესე გამოიყურება სენდვიჩი, ანუ Yes, sandwich. მარშმელოს სენდვიჩი. It's so small. Like this. Okay. See? Yes. Very good. რასაკეთებთ აკა? რასაკეთებთ? What are you doing you guys? You knuddling. Nice to be young.
beautiful to be young. Just don't fall asleep, okay? What if I do? Well, I have to carry you then. Just carry me, then. No, you're too heavy. I can't carry you, but... I can't even lift up my mouth. Yes, guys, so just don't fall asleep. Then, guys, I have a great plan. Whenever it's time to go, I'm gonna wake her up, okay? Okay. I'm gonna wake you guys. One yeah. second, I have to go to the bathroom. You can borrow the blanket for a little while. I'll be right back. My son. Իմედია კარგი ზაფხული ქონდათ წელს თბილი რაც მთავარია მეგობრებით და საყვარელი ადამიანებით სავსე. Იმედია ბევრი თბილი და ლამაზი დღე ქონდათ ამ ზაფხულს. ეს არის ცხოვრება. ცხოვრება სიყვარულია. Вот как же мячана. Жите есть чудовне. Чудовне. Эс чеми мекобрис меугре Иша. Меугле Иша. Усаყვარელესი ადამიანები და ზუსტად ამას ვამბობდი, ჩემო კარგებო, ჩემო საქართველო. Имедия თბილი და ბედნიერი ცხოვრებით ცხოვრობთ. Имедия არიხარჯებით ნეგატივზე და არიხარჯებით რაღაც უკმაყოფილებებით, ბოღმებით. იცით, მე ერთ რაღაცას დავაკვირდი. ბედნიერი ადამიანი არასდროს არ ხარჯავს დროს, ან ყოველ შემთხვევაში ცდილობს, რომ არ დახარჯოს თავის დრო რაღაც ნეგატივებზე. ეს ცხოვრება ისეთი ძვირფასი რაღაცაა, რომ არღის ვიღაცის ჯავრით, ვიღაცის ბოღმით ერთი წუთის დახარჯვაც კი. ამიტომ მოდით პოზიტივში, სიყვარულში, სიხარულში და მეგობრობაში ვიცხოვროთ. ჩვენ დიდი სიმდიდრე გვაქვს სულში. დიდარი ქვეყნის შვილები ვართ. და სადაც არ უნდა ვიყოთ, რომელ ქვეყანაშიც არ უნდა ვიყოთ, აი ეს სიყვარული მეგობრების მიმართ, ერთმანეთის მიმართ, ჩვენი საყვარელი ადამიანების მიმართ ყოველთვის თან გვეტარებინოს. გაიხარეთ.